Vagzelos miliardi shunda jetia khuchi da ekhla chemi je klasit am sagamos vapireb rom vivide barshi sadats shalvo gelodeba tavis sheqvarebultan ertad no megobar gogostan magra modi da uzakhot sheqvarebul imitoro Ui, ce romancane e ca vrea da vina. Emitorul e claragatul smagis megobari cocu, ata ho! Oi, s-ar izdrama de la ultimul spirul video, amitom! Mom de nou video, tu gândi atrom sa agam o să ecuse daidos! Aur, anu te cusam de video, atiata sa likes! SCS! Mă văd imat gida sa da ciao, da mi barada, sa dar ia cafe to! Ai, ia gărșin tu la sarista, rogurcian se sari cafe! Nice! Camer jubat! Camer jubat, rece mele da gehmaro! A, megobartan, mă văd, rogur spis varoda! Martu, e sari da sa ce Shalvas, shas, ratoi zaris. Ok, radgana se hla esenit auden, ak chven drunda vikheltot da akidan romelne mankanoda movtekhot, magram rogo gadaobes rampi aris specialurad imisvis rom ak ro mankanebi moqavt vitpinavit chamosvan, zan magalia, kho? Ok, pirveli romeli gaviqvanot, shansi ara ekhla me akidan ro khelsareli gavide da es simagle verapers ver gvizobs. Ara ara BMW C2 uejveli. Da kho, sanam am BMW-shi chavjdebit. Sagamos ro shalvav nakhot da ramesa chukari sagamos gauketot, imitoro Ala rogor chans gaguksa da like-it video da gamoizeret arxi. Okei, chaujdet. A, bicho, rasaketeb, gadmudi maganida. Tu sheni politsia gvekida da araperis, araperis sma, tsaveti, tsaveti. Opa, opa, kekhozebi karga takhti, karkat, karkat, karkat da. Ah, e gari khuar khataob. Tsan chota da, imtora chveni makana, magra ara ushaus. Tsaveti, tsaveti, tsaveti da BMW C2 romelits 3. BMW C2 რომელიც სულ რაღაც 3 მილიონი ღირს, სულ რაღაც ჩვენია. მართალია პოლიცია მოგზის 4 პლუსზე, მაგრამ აქ შევტეხოთ ესე. წინაც პოლიცია, მაგრამ აქედან შევტეხავ. Давай, давай, აი აქ, აქ უნდა დავიმალო ახლა ისე რომ ვერ გიპოვო. გამარჯობა ხალბატონო. აი აქ დავდგები და შანსი არა ახლა რომ ნახო. და რა თქმა უნდა, პოლიციაც მოგცილდა, მაგრამ შუა ღამე მოვიდა და ეს მანქანას დროზე უნდა მეყვანო და დავაყენოთ იმ როლს როისთან ერთად. გიხოცები ოღონდ ქალაქში პატრული არ შემხვდეს რა. მაგრამ მოდი ვაღიაროთ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მახინჯი BMW, რაც კი BMW შეუქმნია, მაგრამ
ალბათ იმ დროს როცა ეს შექმნეს, ვახ პოლიცია, პოლიცია და კიდევ კაიოში გომჩნია. ალბათ იმ დროს როცა ეს შექმნეს, ლამაზი იყო რა, თან სპორტული. ეს ჩვენს garaში მოვედით და აცი ჩვენი დამჭერი კაცი შვილი აღარ არის. ნახეთ თო, მინიმუმ 30 მილიონ დოლარად შეფასებული Rolls-Royce და 3 მილიონიანი BMW ჩვენს garaში. ყველაფერი კაი, მაგრამ რო ვიცით რომ იმ პენტჰაუსში 3 მილიონიანი BMW კიდე დგას, მინუს 5000 დოლარი და კარგობები ჩვენია. ერთი დღით რა თქმა უნდა, მაგრამ ერთი დღე სრულიად მარისია რომ მეორე 3 მილიონიანი BMW პენტჰაუსიდან მოვტეხოთ. ოკეი, სად იყო ეხა ის ბარი? აი ეგე. უკვე გათენებას იწყებს, მაგრამ ეგ არაფერი, ჩვენთვის უკეთესი, იმიტომ რომ ხალხი აღარ იქნება და მიდი ძმა ფრთხილად. ეგ ხალხი მართლა აღარ არის. როგორც ეს ის ივენთი რაც უნდა ყოფილიყო, მალე დასრულდა და გიხვეწები ჩავიბათ რა, მიდი. მიდი და ეგ არის? არა. შეგახსენეთ რომ დაალაიქოთ ვიდეო და ვიყონოთ 10000 ლაიქზე, რომ დღეს საღამოს ვედაიდოს მომდენო ეპიზოდს და დაელოდოთ 6000 და მიდი. და აქვე ძალიან მაგარი ინფორმაცია თქვენთვის. Cloud მარკაზე დაიწყო საახალწლო ფასდაკლებები. ძალიან მაგარი ფასდაკლებები აქვთ კლავიატურებზე. ასევე კარგი ფასდაკლებები არის როგორც საოფისე, ასევე აი ამ gaming მონიტორებზე და 200-ად ვარად gaming მონიტორითო. Cloud მარკაზე ასევე შეგიძლიათ შეიძინოთ კომპიუტერის ნაწილები, რომლებზეც ასევე მოქმედებს ფასდაკლება, მაგალითად მაზერებზე, ვიდეო ბარათებზე და რაც მთავარია, ნოუთბუქებზეც. ლეპტოპებში მე ვერ ვარკვევი, ამიტომ ვისაც გნებავთ, გადადით Cloud მარკაზე, შეიძინეთ სასურველი პროდუქტი ძალიან დაბალ ფასად და მე რასაც უყურებ თითქმის ყველაფერი არის ასაღებ ფასში. კაროჩე რა, მოდი აქ დავჯეთ ესე, სხვა გზა არ გვაქვს. ავტომატი ავიღოთ რომ მაინც ვინმე არ დაგხვდეს. ვახ შენი ტვინი დავასხეთ ამის და ეს კაცი კიდე აქ არის ბიჭო, რა ვერ დახარჯა მან ფული. დავაი მიდი. მოვატრიალოთ ესე და წავიდა. 1 2 3 go. გეხვეწები არ დავიმტრეთ ოღონძან. ოუ. იმედი მაქვს რომ მივლის. არა, კი, დადისტო და პოლიციას არ აგვეკიდა, იმიტომ რომ დაცვა იქ აღარ იყო, არც ბარმენი, მხოლოდ ეს კაცი იყო თავის გოგოსთან ერთად და რა ვერ მოიბეზრა, არ ვიცი, მაგრამ BMW 507 ჩვენია. და მოდი პირდაპირ ჩვენს garaში კი არა, ცენტრში მივიყვანოთ. იქ შავას მოვა ალბათ მე და გააკეთებს რა. აუ ნეტა რა ხნა ჟანამ გუშინტო გაყიდე ერთი Rolls-Royce მაინც. აი ესე შემოვიდეთ ფრთხილად და ეს მანქანა დავიყვანოთ შავას აი აქ. ჯერ ახალე გათენებულია, მოდი შავას არ დაურეკავ, არ შევაწუხებ. მაგრამ ჟანა წეს უკვე სამსახ ხურში უნდა იყოს. ჟანაჩკა, როგორ ახარ? ფრანკლინ, ამდილოუთე ნიაგ რა გინდა? რა ვიცი, მანქანა მოვიყვანე რა ახალი შალვასთვის და აბა რა უქენით გავყიდეთ რამე Rolls-Royce? კი, გუშინ ორი ცალი ფანტომი გაიყიდა 500-500000 დოლარად რა. და ერთი ცალი კალიანე გაიყიდა 700000. და 25% რადგანაც შენია, 425000 გაძლე. ვაუ, 425000 დოლარი ცენტრის პირველივე გახსნის დღეს, ისე რომ ჩვენ არაფერი გაგვიკეთებია. უბრალოდ ცენტრი ვიყიდეთ, დავაყენებინეთ Rolls-Royce მანქანები და პროცენტი მოდის ჩვენ. ოჩახ ჟანა, ოჩახ. მადლ ბატონო უფროსო. თუ რამე შეიძლება მე დაგერეკავთ კიდე რა. ოკეი, არა პრობლემა, დღეს მე რაღაც საქმეები მაქვს და მალე მოვალ, ან კიდე ვერა. მინუს 50 დოლარი ტაქსში რომ მოსულიყავით ჩემს ჯეკალსა, რომელიც გუშინ ღამით აქ დავტოვე. და რადგანაც ავტო ბიზნესი ესე კარგად წავიდა და ჩვენ უკვე აღარა ვართ მაინც და მაინც მაგ ბიზნესში საჭირო, რამე სხვა ბიზნესი ვიყიდოთ. აი ბენზინკაუნკარო ვიყიდოთ მაგალითად, მაგრამ არატო მაგის თავისად მაქვს. სიმიონის ბიზნესი რო ვიყიდოთ, რა ჯანდაბად გვინდა თავისი რაღაც გაკუტრებული ავტო სახელოსნო და რაღაც ავტო ცენტრი. ბოლო კაზინოს გვერდით ასახლებო. ინტერნეტში ვნახე რომ იყიდება ბურგერ ბარი. თან რა ძერს კი? ხო არ გადავტო. ნახე თან რა მაგარ ადგილას არის. ზუსტად ამ ბურგერ ბარიდან ორნაბიჩი არის პლაჟიტო. აქ კაი მარკეტინგი. პლაჟი და მშიერი ხალხი რო ამო, ყველა შენთან მოვა და იყიდის ბურგერს. ატო რა მაგარ ინტერიერია. აქ შესაკვეთი აპარატები, აქედან უკვე შეკვეთის აღება მიცემა და ასე შემდეგ. სკამები ყველაფერი გაკეთებულია და ეს ბიზნესი ღირს 30 მილიონი დოლარი. ის აპირფეროშობიც აქ ქალის ცალკე. ვაუ, რა კაი მოწესრიგებულია და ესეც აქ ცალკე. ძალიან ძერს კია ბიჭო, ხო არ გადაო. დაწერეთ კომენტარებში რა ვუყოთ ახლა ამას, 30 მილიონად ვიყიდოთ? 177 მილიონი კი გოგო ამ ბიზნესმაც უნდა წერა საკაებოდ ფული, მილიარდერები გავხდებით რა. გამარჯობა, თქვენს ბურგერ ბარში ვარ ახლა რა, გასაყიდად რო გაქვს დადებული, ნახე და ეს მუშაობდა, ახალი გახსნილია თუ როგორ არის? გამარჯობათ, გამარჯობათ. არა, ეს ახალი გახსნილია უბრალოდ და გამზადებული ბიზნესია რა, ხო ხდებით გავარემონტე, მოვა სხვა ტექნიკა, ყველაფერი თქვენი იყიდეთ, პერსონალი მოიყვანეთ, გაუშ დამუშავეთ რა. და თუ საიდუმლო არ არის, მაგალითად დღიურად რამდენს წერს ეს ბიზნესი? ო, დღეში დაახლოებით 300-400000-ამდე წერს რა, იმიტომ რომ ადგილია ისეთი ხო იციია რა. იგი დღეში 300-400000 და 30 მილიონი უნდა მივიცეთ. ოკეი ძმა, ვრიცხავ და ვყიდულობ. მინუს 30 მილიონი ანგარიშზე და ეს ულამაზესი ბურგერ ბარი ჩემია. ეი, დრაივი თუ გოქვს ერთი აბა? აქედან შემოსავლელი, მაგრამ არა, დრაივი არ არის. თუმცა მე რა, ატო
ხალხი შემოა და იწფებს ჭამას, გაასწორებს, დღეში შეიძლება 300-400 იმ კაცების გათვლით, მაგრამ ჩვენ შეიძლება მილიონის დავაწერინოთ ამას. ამიტომ დალაიქეთ ვიდეო აუცილებლად თუ მოგეწონათ ჩვენი ბურგერბარი. ოპა, ვინ მირეკავს? გამარჯობათ. თქვენი განცხადება უნდა ხეროს რო ის შავ ბაზარზე გედოთ ხო? სადმე ლაპარაკები ძმა? ლოკაციაში შეგიძლია და მანდ მოდი. კიშია ძმა, შავი ბაზრის თემაზე მირეკავს ტელეფონზე და მებაზრება. და უი, ხო, როლსროისის განცხადება დავდე შავი ბაზრის მარკეტზე და როგორც ჩანს კლიენტი გყავს. გამარჯობა, თქვენ გესაუბრეთ მობილურზე? გამარჯობა, დიახ, დიახ. დაჯე, მოდი მიგიყვანე იქ. მოდეში გიხდით რა ტელეფონზე რო დორეკე პირველ პირობ შავ ბაზრზე ესე მანქანას უბრალოდ ისეთ ფაში გედოთ ხო ხწები? არა, მესმის ძმა, მე ისეთ ფაში ვყიდი და რაღაც მაკპონჩი. არ მინდა რა ეს გაბაზრება რა. აქ ყავს რა ჩვენი მანქანები აგერ. რა იცი, ეს C2-ია BMW. აბა, აბა. მოკლედ ძმა, ეს არის აგერ ეს როლს-როისი, რომელზეც დარეკე. უნდა კაწრო ძმა, შეამოწმე. ვაღა დაუცა, მაგარია და მოწონს. 30 ბოლო ფასია. კი ძმა, 50-ში ყიდა ცენტრი და ხო ხდები მე რეკ ბიჭების თემაში გამოვწიეთ რა. კარგი და C2-ს ამაში მოვწი. C2-ს ძმა, დაზიანება აქვს, წინ აგერ პატარა ნახი, აი, პატარაზია მირტყმული პალიროკაში ამოვარა. არა, არა, ამას დაზიანება, ამას რა პალიროკაში ვერ ამოვიყვან, ამის ფასიც ვიცი, მაგრამ რამდენში მოვწებ ესე რო წავიყვან. პრინციპში ამის გაკეთება ჩვენც ფული დაგვიჯდება და რომ მივცეთ ამას ახლა 2 მილიონში ეს და 30-ში ის. 2 მილიონში მოგცემ ამას რა 3 მილიონი იღებს ახლა შენც და ანტიკვარია და 30 იმის ბოლფასია. ანუ 32 გინდა ხო? ხო აბა. იბატონო ვიხდი და მადლობა რა. პლუს 32 მილიონი ჩვენს ანგარიშზე. მადლობა ძმა პერიკი და მშვიდობაში მოკლედ რა. რა ჩემი ნომერი ჩაიწერე რა მე ესეთ შავ ბაზარზე მოთხილებით უკეყოლება აგერა ვარ მე. ესეც ესე, მანქანებით მოვიცილეთ და ეხა ვიღარეკავს და გისმენთ. რაგნიშენ ხარ? ვა, მექსიკელები? კი, კი, მე ვარ, აშვები. რავი ბიჭო, არაფერს მოკლენ და გერმანელი სტუმრები ყავს რა. ხოხდები რა ცოტა ხარ მაგა. ზო, იასნა, მივხვდი მოდელი? აუდები. ოკეი, მაშინ მოვა დეტალურად ავილაპარაკოთ რა. ესეც ესე. და როგორც ჩანს იტალიელების შემდეგ გერმანელებიც გამოჩნდნენ, რომლებსაც აუდები სჭირდებათ. ამიტომ დღეს საღამოს ნახავთ აუდებს, მივყიდით გერმანელებს, შალვას დაუთრევთ რამეს და ჩვენთვისაც რამე უნდა ვიყიდოთ, თორემ მოვკვდით. ამიტომ აუყოვნოთ ეს ვიდეო 10000 ლაიქს და დააჭერეთ subscribe-ი, ხილავს, წლის ბოლომდე უნდა ავიდეთ 230000.